კადრებში კიდევ ერთი სასულიერო პირი შემოდის. ეს არქიმანდრიტი ანთიმოზია, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში მსახურობს. მას ჩვენ ტელეფონით დაუკავშირდით. ნორვეგიური ვამბობ სიტყვებს და მე ჩანს ჩემი ზურგი და გინება დადებული. და რა სიძახთით აბა მაგ მომენტში, ხომ არ გასვათ? გამოდით რამდენი ხალ თორა დაქტვალოთ. ანუ არ არის ეს რეალური, იმიტომ იქ მეორე არ არის ჩემო კარგო რეალური. ამაო მეორე კამერაც გამოჩნდა, ეხა მეორე მხრიდანაც არის გადაღებული, ზუსტად იგივე მომენტი. იყოს მე ნუ ხვა დადებულია ეხა რაზეა ლაპარაკი და მე ჯერ კამერა გამომწიწებელი საბუთი არ არის ჩემო კარგო. იქ ერთი კაცის აღერ ნახავენ რომ მე ვიგინებ.